რაც შეეხება ტყუპებს, ტყუპები ჯერ კიდევ ინარჩუნებს მოდეს ვთქვათ კომუნიკაბლურ როლს, გონება მახვილობას, აქტიურია, შეხვედრები, მოლაპარაკებები, ზოგიერთი იდეის რეალიზაცია, ყველაფერი მშვენივრად გამოდის, მაგრამ თაცი ფუცობს უკვე. ეშკარება, სუსტრაფია, ათი საქმისათთან გაკეთება უნდა და აქედან ერთი უშლის მეორეს, მეორე აპკოლებს მესამეს და ბოლომდე შეიძლება არც ერთ ვერ მიყოლოს. ამიტომ ნუჩქარობ, შვიდჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი, ეს პრინციპი წინა პლანზე წამოწიოთ და მაშინ კარგი იქნება. ამიტომ მათ შორის ქველმოქმედება შეიძლება ჩაერთო და ქველმოქმედება მერთიორად ასწიოს თქვენი არამარტო განწყობა, არამედ თქვენი ასე ვთქვათ ავტორიტეტის საზოგადოებაში. ამიტომ საქმიანი კუთხით პერიოდი კარგია, რომ თან ცოტა დაასვენეთ საკუთარი თავი და ზედმეტ სულ სტრაფობას თავი დავნებოთ. მაშინ კი რა იქნება უფრო სტაბილური.